საღამოვშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო ზარხზე. ეხლა მინდა გავშალო ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე. რა პერიოდს გავდივარ ეხლა? ჩვენი ოშო ძენ ტარო და ვეკითხებით ტაროს. ტაროს გავშლი სამ ვარიანტად. რა პერიოდს გავდივარ ეხლა? პირველი ვარიანტი. ელი ვარიანტი. რა პერიოდს გავდივარ ახლა? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი ჩემს ეხლანდელ მდგომარეობას. ჩემს ეხლანდელ პერიოდს, აი პერიოდს როგორ ხედავს, თვითონ პერიოდს, ენერგიების დონეზე, ნეგატიურ დონეზე, პოზიტიურ დონეზე, აი როგორ ხედავს, აი ამ ასპექტებს, ნეგატიურ და პოზიტიურ ასპექტებს როგორ ხედავს? აბა ჩემი ეხლანდელი პერიოდის ნეგატიური და პოზიტიური მხარეები. ვნახოთ აბა. ეს იქნება პირველი ვარიანტი. აი ზუსტად სიმართლეა. ესე იგი, წარსულის ფიქრებიდან ვერ გამოვდივარ. რაღაცა ტრანსფორმაცია, რაღაც გარდატეხის პერიოდია ჩემს ცხოვრებაში, ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხის პერიოდი. და აი ამ გარდატეხის პერიოდს და აი ამ წარსულიდან, წარსულზე, აი ეს მიჯაჭულობის ეს მომენტები, ხო? აი ამ მომენტებს, წარსულში მიჯაჭულობის მომენტებს, როეთქვენ, აი ვაადვილებ და ვამსუბუქებ ყოველდღიური რაღაც აი ამ საქმიანობებით, ყოველდღიური ჩემი მისწრაფებებით, რა რითიც ვარ დაკავებული. და ვფიქრობ აი ამ ყველაფერზე, სრულყოფილებისთვის ვფიქრობ, სრულყოფილებისთვის ვზრუნავ, ჩემი სულის და სხეულის სრულყოფილებაზე ვზრუნავ. მოდით ახლა მე მაინტერესებს, რა სიახლეებს უნდა ველოდო უახლოვეს მომავალში? აბა როგორი სიახლეები იქნება ეს? როგორ ხედავს ტარო აი ამ სიახლეებს უახლოვეს მომავალში? ცვლილებების პერიოდია ჩემს ცხოვრებაში, ცვლილებების პერიოდი. აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი უახლოვეს მომავალში ჩემს აი ამ ცვლილებებს, აი ამ გარდამავალ პერიოდს როგორ ხედავს? აქვს ძალიან ისეთი ცვალებადი პერიოდი. ვაცნობიერებ, ძალიან ვუღრმავდები, როიტყვნენ, გადაფასებებს ვახდენ ჩემ ცხოვრებაში, ბევრი რამის გადაფასებებს. სილაღესაც ვიჩენ, თუმცა აი ამ სილაღეს ცვლის ჩემი აი ეს ფიქრი, ღრმა ფიქრები, მედიტაციურად ღრმა ფიქრები, საკუთარი თავის შეცნობის დონეზე. აგრეთვე ესე იგი ვარ სამყაროსთან აი ესეთი ძალიან ჭიდრო ურთიერთობაში, მეგობრულ და როიტყვენ, აი ვაცნობიერებ სამყაროს, მიკროსამყაროს, მაკროსამყაროს, რო ვცხოვრობ ესე იგი მაკროსამყაროს და მიკროსამყაროს, აი ჰარმონიულ ურთიერთობაში ვარ ნამდვილად. და აგრეთვე რაც დამყვება, ეს არის სტრესი, ეს არის ჩემი სისუსტე.
სტრესი. Და რას მოითხოვს ჩემგან ტარო? ნახოთ აბა, რას მოითხოვს პირადად ჩემგან ტარო? Რას მოითხოვს ჩემგან ტარო? Раз мой тхос. Угу. მოითხოვს რომ უფრო გავთავისუფდე, რაღაცა ახალი ხედვა, რაღაცა მოვლენების მიმართ, რაღაცა ახალ ხედვას მოითხოვს და არის ეს რაღაცა სიტუაცია, ისეთი რაღაცას დავინახავ რაღაც ახლებურად, რაღაცას დავინახავ ახლებურად და ესმე დამეხმარება რაღაცა მომენტებში რაღაცა გადავწყვიტო ძალიან ადვილად. ხო, აგრეთვე შინაგან სულიერი რაღაცა განთავისუფლებას ვიგრძნობ, რაღაცა პერიოდი მექნება ესეთი და დიდი სიხარული და რო იყვნენ აი ეს ემოციური ზეიმი. ძალიან კარგი. ამას ითხოვს ჩემგან ტარო, რომ აი ესეთი განწყობით გავაგრძელო ცხოვრება. ეს პირველი ვარიანტი, რაც მეხებოდა მე. ეხლა მეორე და მესამე ვარიანტი დაგითმობთ თქვენ. მეორე და მესამე ვარიანტს. რა პერიოდს გადიხართ ეხლა? რა პერიოდს გადიხართ ეხლა თქვენ? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და ტაროს არხზე მიმდინარეობს ოშო ძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა პერიოდს გადიხართ ეხლა? პერიოდს გადიხართ მეორე ვარიანტი. შეგახსენოთ, პირველი ვარიანტი დავუთმეთ ჩემს თავს. მეორე და მესამე ვარიანტს ვშლი თქვენთვის. რა პერიოდს გადიხართ ეხლა? თქვენ გადიხართ ეხლა სიყვარულის პერიოდს და რო იყვნენ თავდავიწყებული ხართ აი ამ სიყვარულში ჩადენ, სასწაულია, ზეიმი გაქვთ პირდაპირ ეხლა თქვენ ისეთ პერიოდს გადიხართ. სიყვარული გიყვართ, აი თქვენი თავი, თქვენი შეყვარებული, აბსოლუტურად შეყვარებული ხართ მასზე, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე. აი გიყვართ ცხოვრება, ტკბებით ცხოვრებით, შეიძლება ითქვას ტკბებით. ეს არის ბედნიერი ეტაპი თქვენს ცხოვრებაში. ბედნიერზე ბედნიერი ეტაპი. და იცით როგორ ეტაპს გადიხართ, რომ წინარი ყურებით, რო იტყვენ აი ტკბებით დღევანდელი დღით. ეს არის მეორე ვარიანტი. მოდით აბა, უახლოვესი პერიოდი, უახლოვეს პერიოდს როგორ ხედავს ტარო? თქვენს უახლოვეს პერიოდს, თქვენი ცხოვრების უახლოვეს პერიოდს როგორ ხედავს ტარო? რა იქნება ეს? რა პერიოდი იქნება თქვენს ცხოვრებაში? უახლოვეს პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. უახლოვესი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. უახლოვესი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში არც ისეთი ბედნიერი და არც ისეთი აღმაფრენების სავსე არ იქნება, როგორც ახლანდელი პერიოდი გაქვთ თქვენ. Ну, როგორც ხდება ხოლმე საერთოდ, რაც უფრო დიდ ბედნიერებას განიცდის ადამიანი, მერე სამყარო ისე ამოწყობილი ხო, აი, რაც უფრო პლუსისკენ გადადის ხო, ეს ენერგიები, რაც უფრო მეტად აღფრთოვანებული ხო, უფრო მეტად გადმოიხრება ხოლმე. ამიტომ ჯობია რომ რაღაცა წონასწორობა დაიკავოთ, რაღაცა ზომიერება, ყველაფერში, სიყვარულში, გრძნობებში, ყველაფერში აბსოლუტურად. და ესე იგი, რაც უფრო ბედნიერად გრძნობთ თქვენ ახლა თავს, მით უფრო ხდება დაბალანსება შემდეგ პერიოდში, ანუ დაბალანსებისკენ გადმოსვლა. რასაც მოყვება თქვენი პარტნიორის მხრიდან ცოტა არ იყოს რაღაცა უკმაყოფილება,
კონფლიქტური სიტუაცია, ამასთან დაკავშირებით თქვენი ფიქრები, თქვენი საკუთარ თავში ჩაღრმავება და რაღაც გაურკვევლობაში ყოფნა, თუ რა ხდება ეს. რა ხდება ეს, მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ამას ყველაფერს კარგად გააცნობიერებთ, გაითავისებთ ამ ყველაფერს და როიტყვიან თქვენს აი როგორც მიიღებთ თქვენ ისეთ სასარგებლო გამოცდილებას მიიღებთ თქვენთვის. გესმით? სასარგებლო გამოცდილებას. ეს იქნება თქვენი სულისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის ძალიან კარგი გაკვეთილი. და ჩანს თქვენი რაღაცა პერიოდი, თქვენი მარტო ყოფნა ჩანს, რაღაც თითქოს აი იგრძნობთ, რომ აი რა გაიარეთ, რომ ძალიან კარგი რაღაცა რომ გაიარეთ. გესმით? ძალიან კარგი პერიოდი რომ გაიარეთ, თქვენ ამას აცნობიერებთ და ეხლა ხდება თქვენი სულის დამშვიდება. დამშვიდება მოყვება აი ამ როიწვიან აი სასწაულ ლამას სიყვარულს და სასწაულად ლამას ურთიერთობას, ურთიერთლტოლობას. თავბრუდამხვევი ურთიერთობის პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა. ხო, აი ასეთი იყო და კიდევ შემდეგი შეკითხვა. რას გირჩევთ ტარო? როგორ მოქცევას მოითხოვს ტარო თქვენგან? რას გირჩევთ? აბა ვნახოთ. მომავალში ვიძახი მე. მომავალში რას გირჩევთ ტარო? ვნახოთ. მომავალში თქვენ გიჩანთ სიბრძნის, დაბრძენების, მოწიფულობის პერიოდი, როცა მომწიფების უბრალოდ აზობრივად აი მომწიფდებით რაღაცნაირად. ეს შინაგანი ხმა, თქვენი შინაგანი ხმა უფრო განვითარდება, უფრო წარმატებული იქნებით და იცით განიცდით, კი არ განიცდით და შესაძლებლობები გაქვთ ძალიან მაქსიმალური. შესაძლებლობები და უნარები, ენერგეტიკა გაქვთ ძალიან მაღალ დონეზე. და რაღაცას მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, ალბათ აი ამ პერიოდზეა საუბარი, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაც გაძლევთ თქვენ აი სიმწიფს, სულიერ სიმწიფის შეგრძნებას გაძლევთ. და ამის მერე უკვე მიყვებით თქვენ ცხოვრების დინებას დაღლილი ცხოვრების დინებას, რომელიც გთავაზობთ მშვიდობას. რაღაცა პერიოდი თქვენ გექნებათ მშვიდობიანი, აი უდარდელი, სულიერი სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, აი სასწაული ჰარმონია. გესმით? აი დამშვიდებული გაუყვებით როიტყვიან ცხოვრების დინებას. აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. ულამაზესი სიყვარულის ისტორია. და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. როგორ რა პერიოდს გადიხართ თქვენ ახლა? ვნახოთ რა პერიოდს გადიხართ. ვიზერაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. მისი იქნება ეს გაშლა, ეს რომელიმე ვარიანტი, მეორე ან მესამე. და პირველი ვარიანტი, როგორც გითხარით, ჩემია, მაგრამ შეიძლება ვიღაცაზე რეზონირდეს, ხო გესმით? ეს ჩემი პირველი ვარიანტიც. აბა ვნახოთ, რა პერიოდს გადიხართ თქვენ. ეს არის მესამე ვარიანტი, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტაროს არხზე ოშო ძენ ტაროს გაშლა. რა პერიოდს გადიხართ? პერიოდი არის სევდიანი, დეპრესიული. როიტყვიან ცხოვრების დინებას მიყვებით, ჯანმრთელობის პრობლემები გაქვთ. არის ეს პერიოდი რაღაცის დასრულების, მტკივნეული დასრულების, სხვადასხვა მტკივნეული დასრულების, მაგრამ თქვენ არ ვიცი მე, იმდენად შეჩვეული ხართ აი ასეთ
პირად ცხოვრებაში წარუმატებლობას თუ რაში ასაკმე არ ვიცი, თითქოს აი ამას ყველაფერს ისე უდგებით, რომ ეს ესე უნდა იყოს და რაღაც შემგუებლური ხართ, რაღაც შეგუებული ხართ თითქოს აი ამ ასეთ დასასრულს. არ ვიცი, რატომ არის ასე. თითქოს რაღაცნაირად აი ბუნებრივად მიგაჩნიათ, რომ ეს ესე უნდა იყოს. მოდით აბა ვნახოთ უახლოესი მომავალი როგორია, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს უახლოეს მომავალს. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს უახლოეს მომავალს. ეს უახლოეს მომავალს როგორ ხედავს? აქ ჩანს ის, რომ თქვენ ხართ გამოცდილებას ღებულობთ, თქვენ აი არ გეშინიათ, იცით? არ ერიდებით აი ასეთ უსიამოვნებებს, აი ასეთ მარცხებს არ უშინდებით, არ გეშინიათ, ანუ მაგისი თქმა მინდა. თქვენ აგრძელებთ მოგზაურობას, ნუ სულ პრინციპში სხვა რა გზა გაქვთ, აგრძელებთ მოგზაურობას და სრულიად მინდობილი ხართ თქვენ ცხოვრებაზე და თქვენ წარმოიდგინეთ მომავალში, მომავალში თქვენ მეტად უფრო დამშვიდებული ცხოვრება გექნებათ, რაღაც გარკვეული ისიც გაქვთ, რა ქვია, კაპიტალი მოგროვებული, მაგრამ იცით, ამ კაპიტალთან ერთად ცოტა მარტოობასაც განიცდით. აი რასაც ქვია პირადი საკითხები, აი ეს არის ცოტა მოუგვარებელი თქვენ ცხოვრებაში, თუმცა ფინანსური მხარე გაკმაყოფილებთ სრულიად, ფინანსური მხარე. და აი ეს გამხნევებთ თითქოს, აი ეს აბალანსებს აი ამ პირად ცხოვრების უკმაყოფილებას და გძენთ თვით კონტროლს, აი ამითი აკონტროლებთ, აბალანსებთ, ეს აბალანსებს თქვენს აი ამ განწყობა განწყობილებას. მოდით აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო მომავალში, როგორ უნდა გააგრძელოთ თქვენ, რას ითხოვს თქვენგან ტარო, როგორ უნდა გააგრძელოთ ცხოვრება. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს, როგორ ხედავს ამ თქვენს, რას ითხოვს, აი უფრო ზუსტად, რას ითხოვს, რას ითხოვს. გამოცდილების მიღება და კიდევ რა არის, იცით, აი კარმული კარტი ამოვიდა, აქ ჩანს ის, რომ თქვენ არ ზრუნავთ თქვენს კარმულ, რო თქვენ კარმის გასუფთავებაზე. მე რას გულისხმობ, კარმა უნდა გადმოდეს ახლა ჩვენი წინაპრებიდან, ხო? და არის აგრეთვე შეძენილი ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს მიერ დაგროვილი, ასე ვთქვათ. მოდით რა, აი კი ბატონო, თქვენს ცოდვებზე კი იფიქრებთ და მოინანიებთ და რაღაცას იზამთ, ხო? მაგრამ ჩვენი წინაპრების ცოდვებზე როგორ უნდა ვიზრუნოთ? ლოცვებით, რა თქმა უნდა, მათი სულების ცხონებაზე უნდა ვილოცოთ, ცხონების, მათი სულების ცხონებისთვის. და ეს თქვენ რო ეტყვიან, აი როგორც ბონუსი სამყაროდან, აი ესე წამოვა, მთელი წარმატება, დაგილაგდებათ თქვენი პირადი ცხოვრება, კარიერული წარმატება, ყველაფერი დაგილაგდებათ, ოღონდაც თქვენ უნდა დრო და დრო სანთელი უნდა დაათოთ ტაძარში და ილოცოთ თქვენს გარდაცვლილ ახლობლების სულებისთვის. თუნდაც ნაწყენი იყოთ გარდაცვლილზე, გარდაცვლილ ახლობელზე, მითუმეტეს მისი სულისთვის უნდა ილოცოთ, რომ ღმერთმა შემოდოს ნათელში ამყოფოს, ღმერთმა ცათა სასუფეველში დაამკვიდროს მისი სული. აი ესეთი სიტყვები უნდა წარმოთქვათ, მთელი გულით და სულით. გესმით, რამდენადაც ის არის უკვე გარდაცვლილი და მას სჭირდება ცოცხალი ადამიანებისგან, ანუ ჩვენგან, რო იყვნენ აი ესეთი თანადგომა მათ სულებს, რომ რო იყვნენ აი იმ სამყაროში, იმ ცათა სასუფეველში დამკვიდრდეს მათი სულები, სადაც არის საჭირო, რო თქვენ ნათელში იყვნენ. ხო, აი ეს რაც უნდა გააკეთოთ თქვენ გარდაცვლილი ადამიანების სულებისთვის, ანუ კარმული ვალების გამოსყიდვისთვის პირდაპირ ითხოვენ,
ითხოვენ თქვენგან გარდაცვლილთა სულები, რომ მოიხსენიოთ ისინი ლოცვებში. ხო, აი ესეთი, ესე უნდა მოიქცეთ ჩემო კარგო და გარდა ამისა კიდევ ნახეთ რაღაცა მიმართულებით ჩანს. თითქოს თქვენ უნდა განიცადოთ რაღაცა ტრანსფორმაცია ყოველივე ამის მერე. როგორც ჩანს თქვენ მაინცდამაინც ეკლესიური არ ხართ, ნუ ზედაპირულად შეიძლება ლოცულობდეთ, მაგრამ აი ესე რომ ცალკე პერსონალურად სანთელი დაანთოთ, ასეთი რაღაცა არ არსებობს თქვენთვის. ამიტომ თქვენ უნდა შეიტანოთ, რომ უნდა დაანერგოთ თქვენ ცხოვრებაში აი ასეთი ფორმა, რომ თქვენ მიდგომა საკუთარი თავისთვისაც, საკუთარი ცოდვებისთვისაც, საკუთარი თავის ცხონებისთვისაც და რა ვიცი, საკუთარი კარმული ვალების გამოსყიდვისთვის აუცილებლად არის საჭირო. ან მედიტაციური, ესეთი მედიტაციური სეანსების გაკეთება, ან ლოცვები, რაღაც ამ დაკვარი. და ითხოვს თქვენგან პირდაპირ ტარო, ითხოვს, რომ ახლებურად დაიწყოთ რაღაცის მიმართ, ახლებურად დაინახოთ. აი თუნდაც ეს, რაზედაც ვილაპარაკეთ, თქვენი კარმული ცოდვების გამოსყიდვა, ლოცვების და მედიტაციის გზით. თუნდაც ეს არის ახალი ხედვა, ხო? რაც ამდენ ხანს არ გაგიკეთებიათ. გააკეთეთ. სამყაროსთან დადეგით უფრო ახლოს. ნუ იქნებით, აი მარტო მიწიური, მიწიერი ცხოვრებით, მიწიერი ინტერესებით ნუ იქნებით დაკავებული. იყავით აი სამყაროსთან დაახლოებული, წარმოთქვით ლოცვები, თქვენებური სიტყვებით, არ არის აუცილებელი ფსალმუნები წაიკითხოთ, ბევრს არ ესმის ფსალმუნის და ლოცვების ენა, თქვათ, სახარებაში რაც არის ლოცვები მოტანილი, ბევრს არ ესმის, საკუთარი ენით, საკუთარი სიტყვებით წარმოთქვით. კარგით, ძალიან დიდი დრო დავუთმე ახლა ამაზე საუბარს. აი ეს იყო მესამე ვარიანტი. იმედია გაითვალისწინებთ ამ რჩევებს და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ამის დასტურად აი ესეც საკმარისია, რომ ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანი და შეინახოთ მობილურში ეს ბედნიერი ქალბატონის, ბედნიერი ადამიანის ინფორმაცია, რომელიც არის სამყაროსთან დაახლოებული, ძალიან ჰარმონიულად. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას, წარმატებას, როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაში. ასეთი იყო დღევანდელი ტაროს, დღევანდელი ოშო ძენ ტაროს გაშლა. და გაეცა პასუხი სამ ვარიანტს. როგორ რა პერიოდს გადიხართ ახლა? ასეთნაირად დასასრულს მივახლოდა ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. გამოიწერეთ ტაროს არხი და დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. რაც ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც კარგია, ტაროსთვისაც კარგია და ტაროს არხისთვისაც კარგია. აქვე შეგახსენებთ მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. ჩემს ტელეფონის ნომერში გახსენ 599577383, WhatsApp-ი ან Viber-ი, ვისაც გაქვთ. ჩავნიშნოთ დრო და საათი და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. დასვათ შეკითხვებს, მიიღებთ ინფორმაციას. ასე დამგვარად, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.